მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემა დაეთმობა მეან გინეკოლოგიას და ვისაუბრებთ იმ დაავადებებზე, რომელიც ქალებში ყველაზე საშიშია, რჩევებს კი სამედიცინო ცენტრ სიცოცხლის ხის ხელმძღვანელი, ასევე მეან გინეკოლოგი კობა კაკაჩიშვილისგან მივიღებთ დღეს. მოგესალმებით ბატონო კობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველი რიგში რომ გვითხრათ, რომელი გინეკოლოგიური დაავადებები არის ყველაზე გავრცელებული დღეისათვის ქალებში? მოგესალმებით, გმადლობთ მოწვევისათვის. უპირველეს ყოვლისა, ალბათ, მოდით ზოგადად თქვათ, რა არის მიანობა გინეკოლოგია. გინეკოლოგია ეს არის მედიცინის დარგი, რომელიც შეისწავლის ქალის სასქესო ორგანოების დაავადებებს. ამასთანავე გინეკოლოგიას გააჩნია სხვადასხვა ნაწილები. გინეკოლოგიის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი არის მიანობა, რომელიც შეისწავლის ჩასახვას, ორსულობას, მშობიარობას და ლოგინობის ხანას, ანუ მშობიარობის შემდგომ პერიოდს. ეხლა დაავადებებთან დაკავშირებით, ერთ-ერთი ალბათ ყველაზე დიდი სფეროა მედიცინის მიანობა გინეკოლოგია და ძალიან ბევრი აქტუალური საკითხია. Ну, ჩვენ შეგვიძლია ძალიან ბევრ საკითხზე ვისაუბროთ გამომდინარე სიხშირიდან. მაგალითად, ყველაზე აქტუალურია სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები, ეგრეთ წოდებული SGGD. აქტუალურია მაგალითად უნაყოფობის პრობლემა, აქტუალურია აი ბავშვთა გინეკოლოგია იმის გამო, რომ ნაკლები ყურადღება ექცევა ჩვენს ქვეყანაში, ნაკლებად არის განვითარებული, თვითონ ხალხი ნაკლებ ყურადღებას აქცევს. უნაყოფობის პრობლემა თქვია, ხო? აი ესეც ძალიან აქტუალურია. აქტუალურია სიმსივნეები, განსაკუთრებით საპენსიო ასაკში და ასე შემდეგ. სალაპარაკო ძალიან ბევრი. სალაპარაკო ნამდვილად ბევრია. ჩვენ უფრო კონკრეტულად ამ თემებს და ამ დაავადებებს შემდეგ გადაცემებსაც დავთმობთ, თუმცა დღეს მხოლოდ ზოგადად შემოვიფარგლოთ. ზოგადად რომ გვითხრათ, ამ ყველა დაავადების ზოგადი სიმპტომები როგორია და როგორია მკურნალობის გზები? კი ბატონო, დავიწყოთ სქესობრივი გზით გადამდებ დაავადებებს. ან როგორც ეძახი სქესობრივი გზით გადამდები ინფექციები. აქ არის ეს დაავადებები, მათი რაოდენობა 30-ზე მეტია. მაგრამ ისინი იყოფა ორ ჯგუფად. პირველი ჯგუფი არის ეგრეთ წოდებული ვენერიული დაავადებები. ეს დაავადებები, რომლებიც 18-19 საუკუნეშიც იყო ცნობილი და უძველესი დროიდან მოყვება ადამიანს, ეს სიფილისი და გონორეა, ეგრეთ წოდებული ტრიპერი. აი ეს ორი დაავადება უძველესი დაავადებებია. წინა საუკუნეში, მე-20 საუკუნედან მათი აი ეს სია საკმაოდ განივრცო და დღეს როგორც გითხარით 30-ზე მეტი დაავადებებია. მათ რიგშია შიცი, ანუ HIV ინფექცია. HIV ინფექცია ნიშნავს ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსით გამოწვეული ინფექცია და შიცი არის საბოლოო სტადია უკვე გამოვლინება ამ დაავადების. მათ რიგშია ქლამიდიოზი და ასე შემდეგ, ზა ტრიქომონიაზი, სოკოვანი დაავადებები, ჰერპეს ვირუსული ინფექცია. რომელია? ხო, ჩვენთან გავრცელებული, ნუ ეხა შიცი საბედნიეროდ ნაკლებად არის გავრცელებული, თუმცა ჩვენს რეგიონში არის შემთხვევები და არაერთი. ალბათ ყველაზე მეტად გავრცელებულია ქლამიდიოზი და ჰერპეს ვირუსული ინფექცია. ასევე ძალიან აქტუალურია, შეიძლება კი არა ნაკლებად არის გავრცელებული, პაპილომას ვირუსული ინფექცია, რომელიც იწვევს მეჭეჭებს, მათ შორის სასქესო ორგანოებზე. მაგრამ აი ბოლო წლებში ძალიან ბევრი გინეკოლოგის აზრით აი ეს ვირუსის რამოდენიმე სახე შეიძლება იწვევდეს საშვილოსნოს ყელის კიბოს. ამიტომ ეს ვირუსი და კვლევები ამ ვირუსთან დაკავშირებით ასევე ძალიან აქტუალურია ბოლო პერიოდში. ეხლა მოკლედ რომ გითხრათ, რა სიმპტომებით გამოიხატება ეს დაავადებები? ძირითადში ეს არის ყრუ ტკივილები მუცლის ქვემო და წელის არეში, გამონადენი სხვადასხვანაირი საშოდან, ნუ მაგალითად ეხლა სოკოს ახასიათებს ხაჭოს მაგვარი გამონადენი, ტრიქომონიას მომწვანო მოყვითალო ფერის გამონადენი და ასე შემდეგ, და გარდნერელას მაგალითად აი წყლის მაგვარი, ჩვეულებრივი წყლის მაგვარი გამონადენი და ასე შემდეგ. ამიტომ
კიდევ ხშირი შარდვა ვთქვი ხო, წვა შარდვის დროს, დაუკმაყოფილებლობა მოშარდვის შემდეგ. Aí essa არის ძირითადში. Ყველა თავის სხვადასხვა ასე კურნალობის მეთოდები აქვს, როგორ ხდება ხოლმე ძირითადად. კურნალობამდე საქმე რაშია, უნდა დავაზუსტოთ რა დაავადებასთან გვაქვს საქმე, რომ კურნალობა რა თქმა უნდა სხვადასხვანაირია. Მაგალითად გონორეას, სიფილის, ხო? ეს უძველესი დაავადებები, ამას ჭირდება ანტიბიოტიკი. Მაგრამ აი ვირუსულ დაავადებას რომ ანტიბიოტიკით უკურნალოთ, რა თქმა უნდა არავითარი შედეგი არ იქნება. იგივენაირად იმ სოკოს ჭირდება, სოკოს საწინააღმდეგო კურნალობა, სულ სხვა პრეპარატები არსებობს, ანტიმიკოზური და ასე შემდეგ. ამიტომ უპირველეს ყოვლისა დაზუსტება, იმიტომ რომ სიმპტომები საერთო ჯამში დაახლოებით ერთნაირია. ერთი და იგივეა, ხო? და ამიტომ თვითონ პაციენტი რომ აი რა ჩვენი ბოლო პერიოდის, ბოლო წლების ყველაზე გავრცელებული სენია თვითმკურნალობა. და ამან გარკვეულწილად ინტერნეტმაც ალბათ შეუწყო, ხო? ხელმისაწვდომია, კითხულობს, რაღაცას გაიგებს, გამოიტანს დასკვნას, რომ აქვს ეს დაავადება და იწყებს თვითმკურნალობას და შედეგი შესაძლებელი ამას აქვს. თქვათ ტრიქომონიაზი და გონია რომ არის სოკო, წაიკითხა სოკოს საწინააღმდეგო წამლებს, იღებს, მკურნალობს და დაავადება შეიძლება ცოტათი ჩაწყნარდეს, მაგრამ შედეგი, რასაც ნამდვილი განკურნება ქვია, შედეგი რა თქმა უნდა არ იქნება. და საბოლოო ჯამში აი ამ ყველა დაავადებებს, ნუ რა მინდა ვთქვა, არის ვთქვათ შიცი გასაგებია რა საშინელება, ხო? მისი მკურნალობა, განკურნება არ არსებობს, მხოლოდ შეიძლება ცოტათი სიცოცხლის გახანგრძლივება. ხო და იცით ეს გასაგებია. სიფილისიც თუ არ უმკურნალეთ იგივე სიკვდილა, მაგრამ 10 წლეულების შემდეგ. და ასე შემდეგ, დანარჩენი დაავადებები იწვევენ უნაყოფობამდე, უმრავლესობა მათგან თუ აი რაშია, აი მაგალითად ქლამიდიოზი, შეიძლება საერთოდ თუ სიმპტომოთ მიმდინარეობდეს. იგივე ჰერპეს ვირუსული ინფექცია და ასე შემდეგ და საერთო ჯამში აი ტოქსოპლაზმოზი არის ესეთი კიდევ. და საერთო ჯამში ალბათ მივდივართ უმრავლეს შემთხვევაში ან ქრონიკულ დაავადებამდე ან უნაყოფობამდე და ასე შემდეგ. იმისათვის რომ ეს ყველაფერი თავიდან იქნას აცილებული, რა პერიოდულობით უნდა მოხდეს ხოლმე პროფილაქტიკა და ექიმთან ვიზიტი? თუნდაც რომ თვითმკურნალობასაც არ გააჩნია. აი რა, გააჩნია ასაკს. აი ქალი, გათხოვილი ქალი ალბათ წელწადში ერთხელ მაინც უნდა მივიდეს ექიმ გინეკოლოგთან. იმიტომ რომ არის ესეთი დაავადებები, აი მაგალითად ეგრეთ წოდულ ფონურ დაავადებებს უწოდებენ, საშვილოსნოს ყელის ეროზია, რომელიც პრაქტიკულად არაფრით არ ვლინდება თუ არ ჩავთვლით ლორწოვან გამონადენს მცირე რაოდენობით. ისიც შეიძლება შეუმჩნეველი იყოს და ეს დაავადება ესე პრაქტიკულად უსიმპტომოდ გამოვლინების გარეშე მიმდინარეობს, ქალს არაფერი არ აწუხებს და შესაძლებელი აწლეულების შემდეგ გადავიდეს საშვილოსნოს ყელის კიბოში. ითვლება საშვილოსნოს ყელის კიბოს წინამდგომარეობად. რა თქმა უნდა, ამას უნდა დიდი დრო, ამას უნდა წლები, მაგრამ იმ ქალს თუ არაფერი არ აწუხებს, ხო? ამიტომ წელიწადში ერთხელ თუ არა, ორ, სამ წელში ერთხელ, ყველა ვარიანტში. მე ვგულისხმობ, როდესაც ქალს არაფერი არ აწუხებს, თორე თუ ქალს აქვს, აი მე რომ თქვი, ჩამოთვლილი სიმპტომები, ტკივილები მუცლის ქვემო არეში, წელის არეში. ეს რაც შეეხება გათხოვილ ქალბატონებს, საინტერესო მოზარდებში როგორ ვლინდება გინეკოლოგიური ასე ვთქვათ დაავადებები, მათთან რაიმე განსაკუთრებული მიდგომა საჭირო, თუნდაც მკურნალობა და ასე შემდეგ და ძირითადად მოზარდებთან რასთან გვაქვს საქმე, მოზარდებთან დაკავშირებით. ჩვენს ქვეყანაში, არ ვიცი, ეს ჩვენს მენტალიტეტთან არის ალბათ დაკავშირებული, რომ გოგო გათხოვებამდე არ უნდა მივიდეს ექიმი, არ უნდა გაიგონ რომ რაღაცა აწუხებს და ასე შემდეგ. ნუ ბოლო წლებში ეს საქმე შედარებით გამოსწორდა, მაგრამ თან რა არის, იცით, გავრცელებულია ჩვენთან, ჩვენს მოსახლეობაში და ძალიან ხშირია ესეთი რამე, რომ მენსტრუაცია აუცილებლად უნდა იყოს მტკივნეული და თუ არის მტკივნეული მენსტრუაცია, არაფერია, თუ მენსტრუალური ციკლი დარღვეულია, ეს არ არის დიდ პრობლემებთან დაკავშირებული და ეს ესეც უნდა იყოს. ამიტომ აი ეს ბავშვები, ნუ ბავშვები გამოდის ხო 14, 15, 16 წლის ყლაპავენ უხეშად რომ ვთქვათ, აი ამ ტკივილ გამაყუჩებელს და ზიანს აღში.
არა და შემდგომში მე როდესაც გათხოვდებიან აღმოჩნდება რომ გამოყოჩებლები უფრო ცუდ გავლენას ახდენს არა კიდევ გამოყოჩებელი ცუდ გავლენას არ ახდენს ის იმ მომენტში უყუჩებს ტკივილს მაგრამ დაავადება ხომ პროგრესირებს ამიტომ ტკივილს რომ არ გაიყუჩოს იძულებული გახდება მიაკითხავს ექიმს დადგინდება დიაგნოზი და მოხდება მკურნალობა კიდევ გეუბნებით აი მე მინდა აი რამოდენიმე რჩევა აი მენსტრუალურ ციკლთან დაკავშირებით ითვლება ჩვენთან რომ უნდა იყოს მტკივნეული არ უნდა იყოს მტკივნეული მენსტრუაცია არ უნდა იყოს მტკივნეული მაქსიმუმ ცოტათი უსიამოვნო შეგრძნება მუცლის ქვემო არეში და არა წელის არეში თუ ტკივილი არის წელის არეში და თუ ძლიერი ტკივილია მუცლის ქვემო არეში ეს უკვე ნიშნავს რომ იქ არის ანთება საშვილოსნო დანამატების ანთება რა თქმა უნდა აუცილებელი ეს არ არის სასიკვდილო დაავადება მაგრამ წლების განმავლობაში მიყვართ იგივე უნაყოფობამდე ამიტომ კიდევ რა მინდა მენსტრუალურ ციკლთან დაკავშირებით რამოდენიმე სიტყვას კიდევ ვიტყოდი არა მარტო ტკივილი აუცილებლად უნდა იყოს რეგულარული მენსტრუალური ციკლი არის პერიოდი ერთი მენსტრუაციიდან მეორემდე არასწორად თვითონ მენსტრუაციას ეძახიან ჩვენი ქალები ციკლი არის პერიოდი 28 დღე, 30 დღე. საშუალოდ არის უფრო ხშირია 28 დღიანი, 30 დღიანი, შეიძლება იყოს 26, 32 და ასე შემდეგ. 21 დღიდან 34 დღემდე ითვლება ნორმალურ მენსტრუალურ ციკლად. თავარია ერთი მენსტრუაციიდან მეორემდე ყოველთვის იყოს ერთნაირი პერიოდი. თუ არ არის ეს ერთ-ორ დღეს, ერთი-ორი დღე წინ ან უკან, ეს არ არის პრობლემა, მაგრამ თუ მენსტრუალური ციკლი არ არის რეგულარული 15 წლის შემდგომ 15 წლამდე შესაძლებელია მცირე ეს დარღვევები მაგრამ 15 წლის შემდეგ თუ არ არის მენსტრუალური ციკლი რეგულარული მითუმეტეს თუ არის მტკივნეული არის კიდევ ესეთი გამოხატულება პრემენსტრუალურ სინდრომს ეძახიან ღებინება თავის ტკივილი ხასიათის შეცვლა არიან ემოციალურად ლაბილურები აი მაგალითად ტირილი უნდა ჩხუბი და ესე შემდეგ თუ ესეთი რაღაცები არის აუცილებელია მიაკითხონ ექიმს იმიტომ რომ ექიმის გარეშე მკურნალობა პრაქტიკულად შეუძლებელია ზოგადად ეს დაავადებები რამდენად დაავადებებზე უფრო სწორად კი მოზარდებში კი უფრო მაღალი ასაკის ქალებში რამდენად ახდენს გავლენას გარემო პირობები კვება სასმელი და ასე შემდეგ თუ შეიძლება რომ რაიმე ასე ვთქვათ წილი კონდეს და რა შემთხვევაში ამ კუთხითაც თუ მივცემთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რჩევებს რა თქმა უნდა ახდენს ეხლა მე დაახლოებით 28 წელია რაც ვეწევი სამედიცინო პრაქტიკას, რაც მიან გინეკოლოგი ვარ, რაც დავიწყე მუშაობა. და ჩემი აი ამ მუშაობის დასაწყისში 99 წელს დავიწყე მე მუშაობა. მაშინ ბევრად ნაკლები იყო იგივე სანთებითი დაავადებები. მითუმეტეს ბავშვებში ბევრად ნაკლები იყო. დღეს მოიმატა და დაახლოებით ალბათ იცის მოსახლეობამ თვითონ ამას ეხსენებ დაახლოებით 70% გოგონებისა აი მე რომ ვამბობდი ის სიმპტომები აღენიშნებოდა. ესე იგი, ისინი არ არიან ჯანმრთელები. მე გულისხმობ გინეკოლოგიურად ჯანმრთელები არ არიან. და მე ვთვლი და ბევრი ნუ რა არის იცით, იცვლება ხო ჩვენი გარემო. აი მუდმივად თუნებავთ, აი ყველგან არის ეს ელექტრული ტალღები, ეს მობილური კავშირგაბმულობა, ტელევიზია, ეს კომპიუტერის გამოსხივება. თუნებავთ, სხვა რამე ავიღოთ. აი, იგივე სოფლის მეურნეობაში რა ხდება? ჰერბიციდები, აღარ არის სხვა ჰერბიციდები, შხამქიმიკატები, სასუქები, ქიმიური, ეს ყველაფერი იწვევს, რა თქმა უნდა, გავლენას. იგივე გენმოდიფიცირებული პროდუქტები. პრაქტიკულად 80% ჩვენს ქვეყანაში გენმოდიფიცირებულია, ხო? იმიტომ რომ უფრო დიდი მოსავალი მოდის, უფრო მეცარგებებს ნახულობს ის ადამიანების ჯანმრთელობაზე უარყოფითად მოქმედებს ეს ყველაფერი. მე დარწმუნებული და არა მარტო მე, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანაში უკვე მიღებულია, თქვა, გენმოდიფიცირებული პროდუქტების აკრძალვა და ასე შემდეგ. იგივენაირად სულ სხვა ფასებია, მაგალითად ისეთ პროდუქტზე, რომელიც მოყვანილია აი ამ ჰერბიციდის გარეშე და ან ქიმიური ნივთიერებების გარეშე უფრო მაღალი ფასებია. მე გულისხმობ ცოტა უფრო განვითარებულ ქვეყანას ვიდრე ჩვენი და ჩვენთან
არც გენ მოდიფიცირებული აკრძალული და არც სხვა რაღაცეები. ამიტომ გარემოს, რა თქმა უნდა, ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არც გადამწყვეტი. ეხა ერთ რამესაც უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ჩვენი ორგანიზმი, ადამიანის ორგანიზმი ძალიან დიდი უნარი აქვს შეეგუოს ამ ყველაფერს. ამიტომ ორგანიზმიც ეგუება, ჩვენ უფრო მეტად ამტანი ვართ აი ამ თქვათ იგივე გამოსხივების, იგივე შხამქიმიკატების, იგივე ამ გენმოდიფიცირებული პროდუქტების მიმართ, ვიდრე თქვათ 2-3 თაობის წინ ჩვენი წინაპრები, ხო? ორგანიზმიც ეგუება, მაგრამ ყოველგვარ შეგუებას, ადაპტაციასაც აქვს თავისი ხარისხი, ხო, და შესაძლებლობასაც, ამიტომ აქვს. მართალი ხარ, დიდი მნიშვნელობა აქვს. რაც შეეხება გენეტიკას, რამდენად შეიძლება იყოს გენეტიკაზე დამოკიდებული და გენეტიკური ეს დაავადებები? რა თქმა უნდა, გენეტიკას მნიშვნელობა აქვს. გენეტიკური მიდრეკილება ნებისმიერი დაავადებისადმი არსებობს. მაგრამ რომ თქვათ, რომ ძალიან დიდი, ალბათ არა. აქვს მნიშვნელობა, მიდრეკილება იმ დაავადებისადმი, მაგრამ ის დაავადება გამოვლინდება თუ არა, ამას გარკვეული სხვა პირობებიც არის საჭირო. რომ თქვათ, რომ აი გენეტიკური გინეკოლოგიური დაავადება უშუალოდ, აი გენეტიკური, გენეტიკურად გამოწვეული ძალიან ცოტაა. დიახ. თქვენ რამდენიმე სიტყვით წეღანში ახეთ სიმსივნეს, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე საშიში დაავადება, ასე ვთქვათ, და ამასთან დაკავშირებით არაერთი აქციები, სკრინინგები და აქციები თუ კურნალობაც ტარდება. ზოგადად რჩევები რომ მივცეთ ქალბატონებს, როგორ უნდა მოიქცნენ იმისათვის, რომ უკვე არ მივიდნენ ამ სიმსივნებდე, არ მივიდეს უკვე მათი დაავადება, რა რჩევებს მისცემდით ამ კუთხით? ონკოლოგია არა მარტო ჩვენი ქვეყნის, მთელი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი დღეისათვის გადაუჭრელი პრობლემა. მე გულისხმობ მესამე, მეოთხე უკვე ბოლო სტადიებში განკურნებას. თორემ პირველ სტადიებში 100%-ით განკურნებადია თუ დროზე დავადგენ დიაგნოზს. მაგრამ პრობლემა ზუსტად ამაში მდგომარეობს, რომ ონკოლოგიური დაავადებები სანამ ძალიან შორს არ წავა, არ ვლინდება არაფრით. ივილი არ ახასიათებს. არც ერთ პრაქტიკულად აი ძალიან განვითარებულია, განვითარებული კი არა, გავრცელებულია მაგალითად ჩვენ თან ქვეყანაში ძუძუს კიბო, სარძევე ჯირკვლის კიბო. ძალიან ძალიან განვითარებული, გავრცელებულია. რა ხდება? ქალს არაფერი არ აწუხებს. და შემთხვევით შესაძლებელია ბანაობის დროს ან რაღაც შემთხვევით აღმოაჩინოს რაღაცა მცირე ზომის გამკრივება, ვთქვათ პატარა ლობიოს, ან უფრო ნაკლები ზომის გამკრივება. და მე ამ დროს არ ვტკივა მას და არავითარი პრობლემა არ არის. იგივენაირად აი საშვილოსნოს ყელის კიბო. პრაქტიკულად მესამე, მეოთხე სტადიამდე არაფრით არ ვლინდება. განსაკუთრებით ხშირად ვითარდება ეს უკვე კლიმაქსის შემდგომ ასაკში, ანუ ეგრეთ წოდებულ პოსტმენოპაუზალურ ასაკში. მენოპაუზის დროს ქალბატონებს აღარ აქვთ მენსტრუაცია, ხო აღარ არის ისეთი ასაკი, რომ ექიმთანაც ნაკლებად მიდიან და მათ პრაქტიკულად არაფერი არ აწუხებს, თუ ეხა მცირე წელის ტკივილს და ესეთ რაღაცებს არ აქცევენ, ხო რა თქმა უნდა, არავინ არ აქცევს ამას ყურადღებას. და როცა დაეწყება მას უკვე სისხლდენა, თქვათ ქალს 20 წელი, 15, 20, 20 წელი აღარ ქონია მენსტრუაცია და უკვე დაეწყება სისხლდენა, ეს არ არის მენსტრუაცია, ეს უკვე არის ან საშვილოსნოს ყელის კიბოს გამოვლინება, ან საშვილოსნოს კიბოს გამოვლინება. და ეს ყველაფერი შესაძლებელია. და ეს უკვე არის მესამე, მეოთხე სტადია, როდესაც ეფექტური მკურნალობა უკვე პრაქტიკულად შეუძლებელია და აპარაკი მხოლოდ პალიატიურ მკურნალობაზე, ანუ სიცოცხლის გახანგრძლივებაზე და შემსუბუქებაზე აი ამ სიმპტომების. ეს სიმპტომები შეიძლება ქონდეს. სიმპტომები არა, საქმეც სამაშია. უბრალოდ დაავადება 60-70 წლის ასაკში. ამიტომ, კი, 50-60 წლის შემდგომ იქამდე მაინც ქალები მიდიან სხვადასხვა მიზეზების გამო, ან რაღაც ორსულობის გამო მეკითხავენ, ან აბორტის გამო, ან სხვადასხვა რაღაც დაავადებების გამო მიდიან და შედარებით უფრო გამოვლენა ხდება. Ну, სხვათაშორის რეპროდუქციულ ასაკში უფრო ნაკლებია დაავადება, ონკოლოგიური დაავადებები. აი რეპროდუქციული ასაკი გასაგებია ალბათ, ხო? ის პერიოდი, როდესაც ქალს შეუძლია ბავშვის გაჩენა.
ხოდა რეპროდუქციული ასაკის შემდგომ უფრო იწევს ამ დაავადებების რიცხვი და უფრო არ აქცევს. ქალბატონები უკვე ბედია, როგორც შეიძლება რომ წავიდეს ექიმთან, ის არის ბედია, უნდა მიხედოს შვილი შვილს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს არის ჩვენი მენტალიტეტი. ამიტომ ონკოლოგიაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ამაშია პრობლემა, რომ ვერ ხდება დროული დიაგნოსტიკა. თორე თუ დროულად დაგინდა დიაგნოზი, ჩათვალეთ რომ 100%-იანად განიკურნება. ამიტომ საჭიროა პროფილაქტიკური გასინჯვები. ქალი ერთ წელიწადში თუ არა ორ წელიწადში ერთხელ მენოპაუზის ასაკში, უკვე კლიმაქსის შემდგომ ასაკში აუცილებლად უნდა მივიდეს ექიმთან. ეს არ არის რთული პროცედურა და აი სხვათაშორის თქვენ რომ ამბობთ, ტარდება საქართველოში სკრინინგი ტარდება, უფასო გასინჯვები არის როგორც სარძევე ჯირკვლის კიბოსთან დაკავშირებით, ესევე საშვილოსნოს ყელის კიბოსთან დაკავშირებით, ასევე მამაკაცებშიც არის პროსტატასთან დაკავშირებით, მსხვილინაწლავის კიბოსთან დაკავშირებით უფასო გამოკვლევები. აი ჩვენს კლინიკაში დაახლოებით ერთი თვის წინ ქონდა უფასო გინეკოლოგიური გასინჯვა. ორი დღის განმავლობაში უფასოდ გაუკეთეთ გამოკვლევებით, ულტრაბგერითი გამოკვლევა, საშოს ნაცხის ბაქტერიოსკოპია და გინეკოლოგის კონსულტაცია და სხვათაშორის გამოვლინდა რამოდენიმე ძალიან სერიოზული დაავადება პირველ მეორე სტადიაში და აი ის ქალბატონები 100%-იანად მე დარწმუნებული ვარ გადარჩებიან და მათ აი იმ დაავადებისგან მათ სიცოცხლეს საფრთხე არ იმუქრება და აი ესეთი რაღაცები რომ ხდებოდეს, ну, სხვათაშორის ჩვენს ქვეყანაში არის ბევრი, კაი, ხომ გითხარით, არის სკრინინგული გამოკვლევები უფასო, ну, რა თქმა უნდა, ასაკია. დიახ. რამდენადაც მე მახსოვს, ახლა მაგალითად საშვილოსნოს ყელის კიბოსთან დაკავშირებით 25 წლიდან 50 წლამდეა თუ 55 წლამდე და ასე შემდეგ ქალების 50-დან 70 წლამდეა სარძევე ჯირკვლის კიბოსთან დაკავშირებით კვლევა უფასოს გულისხმობ, თორე ფასიანი კარგი, ჩვენ გადაცემის დასაწყისში საუბრობთ თქვენი საუბრით უნაყოფობაზეც და რამდენიმე მიზეზით დაასახელეთ უნაყოფობის. უფრო დეტალურად როგორ საუბრობთ, რა შეიძლება გამოიწვიოს უნაყოფობა და ჩვენთან რამდენად ასე ვთქვათ აქტუალურია ეს პრობლემა? ამაზე როგორ საუბრობთ? ძალიან აქტუალურია. მე ცოტა ხნის წინა თქვი რომ შეიძლება არ არის ეს 28 წელი დიდი რაღაც დროის დიდი პერიოდი, მაგრამ აი ამ 28 წლის განმავლობაშიც, რაც მე პრაქტიკოს ექიმად მუშაობ, ძალიან გაიზარდა უნაყოფობის პრობლემა და სიხშირე ძალიან გაიზარდა. განსაკუთრებით გაიზარდა, ну, უნაყოფობა რა არის? არის ეს უკვე ერთ ადამიანს არ ეხება, ხო, შვილის გაჩენა ორი ადამიანის საქმეა, ხო? მამაკაცი და ქალი, ოჯახი. ამიტომ გამოკვლევა ხდება ორი ადამიანის. შესაძლებელია იყოს უნაყოფობა ქალის უფრო ხშირად არის მიზეზი ქალი. არის სიტუაცია, როდესაც მამაკაცის ბრალია, მაგრამ არის სიტუაციები, როდესაც წყვილი ერთსაც და მეორესაც აღენიშნება პრობლემები, რომლებიც იწვევს უნაყოფობას. და აი ეს მამაკაცის უნაყოფობამ და ერთდროულმა უნაყოფობამ მამაკაცი და ქალბატონისაც ძალიან აიწია ამ ბოლო წლებში, ძალიან მოემატა სიხშირე. აი, ფიქრობთ, რა განაპირობა მითუმეტეს ბოლო წლებში? ალბათ აი ეს პერიოდი, როდესაც ეგრეთ წოდებული გარდამავალი პერიოდი, ხო, აი ჩვენი ქვეყნის იყო ადრე საბჭოთა პერიოდი. საბჭოთა პერიოდში იყო უფასო პროფილაქტიკური გასინჯვები. მაგალითად, აი იყო ესეთი რაღაცა, მე არ მივსტირი იმ პერიოდს და რა თქმა უნდა ჯობია დამოუკიდებელ ქვეყანაში ცხოვრება და მონობას თავისუფლება ჯობია, მაგრამ იმ პერიოდში იყო ისეთი რაღაცები, რაც ჩვენ რომ კონდეს, მე მგონი ცუდი არ იქნება. მაგალითად, აი ეს პროფილაქტიკური გასინჯვები იყო. ყველა ქალი, რომელიც მუშაობდა ნებისმიერ დაწესებულებაში, წელიწადში ერთხელ ვალდებული იყო მისულიყო გინეკოლოგთან. და იმ გასინჯვებში ვლინდებოდა ძალიან ბევრი რამ. იგივენაირად პოლიკლინიკაში ქალი, როდესაც მიდიოდა სხვა სპეციალისტთან, მე არ გულისხმობ გინეკოლოგთან, მიდიოდა ქირურგთან თუ
თერაპევტთან თუ კარდიოლოგთან, ხო? ის ვალდებული იყო ეგრეთ წოდებული გასასინჯი, ქალთა გასასინჯი კაბინეტი გაიარა, სადაც იქ ნახავდა ბებიაქალი არის ექთანი, გინეკოლოგიური ექთანი, რომელიც ნახავდა და თუ რაღაცა საეჭოს ნახავდა, დაუძახებდა ექიმს და აი ესეთ მე მაგალითად, ნუ ეს ჩემთვის ახლა, როდესაც დაიწყე ჩემი მუშაობა ახალციხეში, ჯერ თბილისის მუშაობა, მე როცა ჩამოვედი ახალციხეში, ახალციხის პოლიკლინიკაში მომწია რამოდენიმე თვე მუშაობა ონკოგინეკოლოგად. და მახსოვს პირველი თვე აგვისტოს თვეში გამოვლინდა 8 საშვილოსნოს ყელის კიბო. პირველ სტადიას გულისხმობ. ყველა 8-ვე მათგანი გადარჩა. და ეს იმიტომ ახსოვს, რომ ეს ჩემი პირველი თვე იყო ონკოგინეკოლოგად მუშაობის და 8 ადამიანი ყველა ვინც აი ამ გასასინჯი კაბინეტში მოვიდა და აღმოუჩინეთ ეს დაავადება 8-ვე გადარჩა და იმ კიბოთი არ გარდაცვლილა არც ერთი, იმიტომ რომ დროზე ჩაუტარდათ მკურნალობა და ეხლა ძალიან ბევრ ამაზე უკვე აღარ არის ხო ეს და არც უნდა იყოს ალბათ დაძალება, ალბათ უფრო მეტი ინფორმაცია აი თქვენი გადაცემა ამითია, კარგი რომ უფრო მეტ ინფორმაციას ვაწვდით და უნდა იცოდნენ რა იმუქრებათ, როგორ ხდება. ერთ-ერთი მიზეზი რომ გეუბნებით ალბათ ექიმთან ნაკლებად აკითხავენ, იმიტომ რომ ძიმე სოციალურ-ეკონომიკური პირობებია და ასე შემდეგ და არავის ყველა ფიქრობს სულ სხვა ეკონომიურ ფაქტორებზე და არა ჯანმრთელობაზე, ხო, სანამ ძალიან არ გართულდა. მეორე, აი იგივე ის გარემო პირობებზე რომელზეც ვილაპარაკებთ, ალბათ ესეც მოქმედებს და იმუნიტეტს აქვეითებს, დაქვეითებული იმუნიტეტი კიდევ ყველა დაავადების საწინდარია და ასე შემდეგ. მიზეზები ბევრია. ჩვენ საერთოდ რო უკვე იწურებათ თქვენს ბატონიკობა, ამიტომ ბოლო კითხვას დაგისვამ და უბრალოდ ბოლო რჩევები რომ მისცეთ ქალებს ამ შემთხვევაში, რა რჩევებს მისცემდით და დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. აი დღევანდელი ჩვენი აი ლაპარაკიდან გამომდინარე პატარა რეზიუმეს გავაკეთებდი. პირველი, აი ბავშვთა გინეკოლოგიაზე რომ ლაპარაკობთ, არ მოვირიდო თუ ბავშვს აქვს რაღაცა დარღვევები, რაღაცა ტკივილები და ასე შემდეგ, მიაკითხონ აუცილებლად ექიმს. რეპროდუქციულ ასაკში მქონე ქალებს, რომელსაც აწუხებს, აი მაგალითად იგივე ტკივილები მოცლის ქვემო არეში, წელის არეში, მენსტრუალური ციკლის დარღვევა, გამონადენი საშოდან და ასე შემდეგ. და ეს არ არის, შეიძლება ეს იყოს ნაკლებად გამოხატული, აუცილებლად მიაკითხონ ექიმს, რომ დაზუსტდეს ეს ყველაფერი. იგივე პენსიონერებზეც რომ ლაპარაკობდით, აუცილებლად მიაკითხონ ექიმს. კიდევ ერთი რაღაცა, გათხოვებამდე და ოჯახის შექმნამდე, ეს მარტო ქალბატონებს არ ეხება, ხო? აი ამ ბოლო პერიოდში მე სხვათა შორის მიკვირს, მიხარია და მიკვირს, რომ უკვე არის, გვაკითხავენ მამაკაცებიც და ქალებიც, აი მამაკაცებისგანაც მიკვირს, რომ მოდის ადამიანი და გეუბნება, ვაპირებ ცოლის შერთვას, გამომიკვლიეთ. აი ამ სქესობრივი გზით გადამდებ დაავადებებზე. მოდიან ქალებიც, გოგონები, გათხოვებამდე ვაპირებ გათხოვებას და ეს ნუ ძალიან კარგია. არისო ესეთი რაღაცა და ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა და ალბათ ესეც ნიშნავს, რომ ჩვენი კულტურის და გაუმჯობესებას. ასე ხშირი ვიზიტი ექიმთან, გამოკვლევები და დროული, ასე ვთქვათ, პრევენცია იმ დაავადებების გარდა, რასაც დღეს ჩვენ საუბრობდით. დიდი მადლობა ბატონო კობა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის და საინტერესო საუბრისათვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი გაითვალისწინებს თქვენს რჩევებს. უნდა დაგემშვიდობოთ და დავემშვიდობები ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. ჩვენ უკვე მომავალ ხუთშაბათში ვხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და სტუმრით. ნახვამდის.